ეს ყველაფერი როგორც ჩვენს ემსახურება საზოგადოების კიდევ უფრო მეტად დასაფრას, დაძაბვას ეს ყველაფერი ისეთი ფორმით კეთდება, ისეთი სახით კეთდება, რომ ეს კიდევ უფრო მეტად ნებათაღელვას იწვევს. ამიტომ სამწუხაროდ კლავ გვაქვს მოქმედებასთან, მოქმედებებთან საქმე, როდესაც იმის ნაცვლად რომ საზოგადოება დამშვიდდეს, რაღაც ნაბიჯები გადაიდგეს იმისათვის, რომ მოხდეს ვითარების დეესკალაცია, პირიქით ხდება წინასაახალწლოდ ადამიანების დაზაფრა და ეს არის ჩემი აზრით შედეგი ამ ტიპის მოქმედებების, რასაც ხედავთ ახლა ჩვენ ხელშულების ხედავთ. საზოგადოდ მე ვხედავ, რომ ქართული ოცნების ინიციატივებში, მოქმედებებში ძირითადად დომინირებს შურისძიების და ანგარიშწორების მოტივები. იგივე დაუშვით ლონდა თოლორაიას შემთხვევაშიც, ხომ? გვაქვს ანალოგიური ვითარება, როდესაც ერთი ადამიანის გამო ხდება ინსტიტუციონალური ვითომდას რეფორმა, თუმცა ეს არის ის ისრები, რომელიც ითვლებოდა, რომ ყველაზე კარგად ფუნქციონირებს. ამიტომ საზოგადოდ, სამწუხაროდ, ქართული ოცნების ნაბიჯებში ყოველთვის იკვეთება პირველ რიგში შურისძიების და ანგარიშორების მოტივები და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა დღევანდელ ვითარებაში. აქ ეგვიპტის ემზადება ნაციონალური მოძრაობა და თქვენი აზრით თუ არსებობს რაიმე ბერკეტი იმისთვის, რომ ეს სამართლებრივ საქმეზე გავლენა მოახდინოს ამ ყველაფერმა? ბერკეტით, არ ვიცი, ადამიანებს აქვს პროტესტის უფლება. ეს არის კონსტიტუციით მინიჭებული უფლება, რა თქმა უნდა, ყველა უფლება, რომელიც კონსტიტუციით არის მინიჭებული, ამ უფლების გამოყენება ყველა შეუძლია, ასე რომ ვინც ჩათვლის, რომ ესა თუ ის გზა პროტესტის, რომელიც კონსტიტუციის პარაგრაფში ჩნდება, მისთვის მისაღები, ეს არის მისი არჩევანი. ასე რომ ადამიანები როგორც თვითონ თვლიან საჭიროდ, ის შესაბამისად იქცევიან გულისხო პროტესტის ფორმას. როცა ადამიანი პროტესტს იწყებს, აქვს მოლოდინი, რომ პროტესტის შედეგს გამოიღოს. ეს შეიძლება ამბავია. პროტესტის ადამიანი, როდესაც კიდე გამეორდა, როდესაც ირჩევს პროტესტის ფორმას და იწყებს პროტესტს, იწყებს სწორედ იმიტომ, რომ ამას ზეგავლენა იქონიოს ვითარება. პრეზიდენტმა დავიწყე ბოლო ნაწილი თქვენი კითხვის. პრეზიდენტმა გამოხატა თავისი უარყოფით დამოკიდებულება ამ ნაბიჯის მიმართ, რომელიც ქართული ოცნებამ გადადგა. მართლაც საოცარი მოვლენა გვაქვს, ხო? თვალწინ არანაირი გადაუდებელი საჭიროება, რომ ახალ წლამდე ესეც დაჩქარებული ტემპით მიღებული იქნას, ეს საკანონო ინიციატივა არ არსებობს. ეს არის ისტორია, რომელიც ფუნქციონირებს. იმაზე საუბარი, რომ ადრე არასამთავრობო ორგანიზაციებს სურდათ, რომ გამიჯნულიყო პერსონალური ინფორმაციის დაცვის ფუნქცია და საგამოძიო ფუნქციები, ეხლა ამაზე აპელირება არის წმინდაწმის დემაგოგია, იმიტომ რომ თავის დროზე ეს მოთხოვნა იქნა იგნორებული და უში რავაზაც ჰქონდა საუბარი, რომ თუ მაინც და მაინც ამაზეა ლაპარაკი, რომ პერსონალური ინფორმაციის დაცვის ფუნქცია გარეთ იქნას გამოტანილი, ეს შეიძლება გააკეთო ისე, რომ არ გააუქმო სახელმწიფო ინსპექტორის ინსტიტუტი. მაგრამ აქ კიდევ იკვეთება ის, რომ ეს ყველაფერი კეთება სწორედ ერთი ადამიანის ჩამოსაშორებლად, ეს არის ლონდა თოლორაი. აქაც არა ინსტიტუციონალური მიზნები არის თავარი, არამედ ანგარიშწორება და უკმაყოფილების გამოხატვა ამ ფორმით, რომ მათ არ მოეწონათ ისე, რომ ის თუ როგორ იქცევა თოლორაი ავითარებაში. რომელ კამერაში? დია. ეს ასამბლეა გაითვალისწინა, რაც შეეხება აი პოლიტიკურ ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით ჩარეზეს და იქ ვერა საპროტესტო. ჩვენ გვაქვს მთლიანი კანონპროექტი საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებთან დაკავშირებით, რომელიც გადაიზარდა. ის არის სისტემური კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს მთელ რიგ ნაბიჯებს, რაც გააზრდის რეალურად სასამართლოების დამოუკიდებლობას. ერთხელ გადადეს 30 წლით, ეხლა კიდევ გადაიდო ის კანონპროექტი, რომ განვიხილოთ. კანონპროექტი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ დაიწყოთ სხვა დამოუკიდებელი თავისუფალი სასამართლოების კანონი. ეს დემოკრატია. დიახ. ეს ტიპის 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 ეს
ხო, ამაზე იყო საუბარი რამდენიმე დღეში, ხო? გასაგებია. საზოგადოდ ეხლა ბოლო ვერსია არ მინახავს, მაგრამ თავიდან რაც შევ ნახეთ, იქ გამოიკვეთა პირდაპირ მიზანი, რომ თუ კი მოსამართლე დაიჭერს დამოკიდებულ პოზიციას და განსხვავებულ პოზიციას ხელისუფლებისაგან, მას ამისთვის შესაძლოა დაკისრებოდა დისციპლინარული საჯარო. ამიტომ ეს პირდაპირ იკვეთება, რომ იყოს სწორედ ის ინსტრუმენტი, რომელსაც გამოიყენებდნენ თავისუფლად მოაზროვნე მოსამართლის მიერ. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვირო, ჩვენგან ექნება ყველა მოსამართლის სრული მხარდაჭერა და ვიბრძოლებთ თითოეული მათგანის უფლებებისთვის. ეხება ეს იმ მოსამართლეებს, რომლებიც არ ეგორჩილებიან კლანის ინსტრუქციებს, რომელიც მოქმედებენ თავისუფლად, თავიანთი სინდისზე დათმობით და ადამიანებს ჩვენ დავიცავთ მაქსიმალურად და არ მივცემთ საშუალებას, რომ მათ მიმართ გაზარდეს დისციპლინარული საჯარო. მადლობა. ხო და მაგაზე უპასუხეს სწორედ. ეს არის სწორედ, აი ეს კი